Premier-ministri akcijas emkopa ახალგაზრდებს ღია წერილით მიმართავს. Გამჭვირვალობის შესახებ კანონის განხილვის დაწყების მომენტიდან თბილისში იმართება საპროტესტო აქციები, რომლებშიც სტაბილურად 10.000-მდე ადამიანი მონაწილეობს. Ნაცმოძრაობის კუთვნილი ტელევიზიები აქცენტს აკეთებენ ამ ადამიანების დიდი ნაწილის ახალგაზრდულ ასაკზე. Ასევე მათ გულწრფელობაზე და ატრიალებენ დალაგებულ მესიჯს, რომ ხელისუფლება გულწრფელ ახალგაზრდებს არ უსმენს. Დემონსტრაციების მონაწილე ახალგაზრდების დიდი ნაწილი სრულიად არაგულწრფელი ახალგაზრდა ნაციონალები არიან, თუმცა რუსთაველზე იმყოფებიან გულწრფელი და გულანთებული ახალგაზრდებიც, რომლებსაც ჯერათ რომ აქციაზე დგომით კარგ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. პრემიერი განცხადებაში საკუთარ Facebook მეგობრის მაგალითზე, რომელიც ბოლო პერიოდის ყველა საპროტესტო ტალღაში მონაწილეობს, სხვადასხვა პერიოდში გამართულ საპროტესტო გამოსვლებს შორის ავლებს პარალელს და მიუთითებს, რომ წარსული პრაქტიკით დადასტურდა, რომ ხშირად ეს ახალგაზრდები შეცდომაში არიან შეყვანილი, რასაც მოგვიანებით თვითონაც ხვდებიან. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას, რომელიც არასწორ გზას ადგას, გულწრფელად ვთხოვ საკუთარ წარსულ ნაბიჯებს კრიტიკულად შეხედონ და სამომავლოდ მსგავსი შეცდომები აღარ დაუშვან. როდესაც 29 წლის გიგლა ბერბიჭაშვილმა 70 წლის ილია ჭავჭავაძეს ესროლა, მას ღრმად სწამდა, რომ თავად იყო პროგრესული გულწრფელი ახალგაზრდა, ხოლო ილია ჭავჭავაძე ჩამორჩენილი არა კეთილსინთესიერი მოხუცი. ბერბიჭაშვილს და მის თანამოაზრე ახალგაზრდებს ეს რწმენა ბოლშევიკურმა იდეოლოგიამ ჩაუნერგა. მსგავსი მეთოდებით მუშაობს ფსევდოლიბერალური იდეოლოგიაც, რომელმაც კოლექტიური ნაცმოძრაობის პირდაპირ თუ ირიბად მიმდევარ ახალგაზრდებს დააჯერა, რომ სწორედ ისინი არიან გულწრფელობისა და პროგრესულობის მაგალითი ამ ქვეყანაში. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას ვთხოვ კარგად გაიაზრონ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვიაროთ ღირსებით ევროპისკენ, რადგან ევროკავშირში შესვლა მხოლოდ ღირსებით არის შესაძლებელი. 2030 წლისთვის საქართველო სწორედ ღირსებით გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, როგორც დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო, წერია ირაკლი კობახიძის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. გამჭვირვალობის შესახებ კანონის განხილვის დაწყების მომენტიდან თბილისში იმართება საპროტესტო აქციები, რომლებშიც სტაბილურად 10.000-მდე ადამიანი მონაწილეობს. ნაცმოძრაობის კუთვნილი ტელევიზიები აქცენტს აკეთებენ ამ ადამიანების დიდი ნაწილის ახალგაზრდულ ასაკზე, ასევე მათ გულწრფელობაზე და ატრიალებენ დალაგებულ მესიჯს, რომ ხელისუფლება გულწრფელ ახალგაზრდებს არ უსმენს. ბევრს არ ვისაუბრებ იმაზე, რომ აქციებში სტაბილურად მონაწილე ახალგაზრდების დიდი ნაწილი სრულიად არაგულწრფელი ახალგაზრდა ნაციონალები არიან. ესენია ნაცმოძრაობის, გვარამია მელიას, გახარიას და ხაზარას ეს ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომლებიც ათეულობით მოძალადე ახალგაზრდას აერთიანებს. ხაზარაძე აფინანსებს მოძრაობა ჯენზისაც, რომლის ლიდერიც ჯენზის ასაკს მკვეთრად არის გადაცილებული. აქციებზე აქტიურობენ კეზერაშვილისა და უცხოელი დონორების მიერ შავი და გაუმჭვირვალე ფული დაფინანსებული ძალადობრივი ახალგაზრდული ორგანიზაციები. სირცხვილია ფრანკლინის კლუბი, მომავლის აკადემია, სტუდენტები ევროპული მომავლისთვის, მოძრაობა თავისუფლებისთვის, ჯიუტი, ტალღა, ნაბიჯი, წერტილი, დაფიონი, რომლებიც 200-მდე აქტივისტს რეგულარულად უყრიან თავს და უშუალოდ პარტიულ აქტივთან ერთად მოძალადე ახალგაზრდების ძირითად ბირჯში ადგენენ. ამ არაგულწრფელ ახალგაზრდებთან ერთად, რა თქმა უნდა, აქციებში მონაწილეობენ გულწრფელი ახალგაზრდებიც, რომლებსაც სჯერათ, რომ აქციებზე დგომით კარგ და მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ. როდესაც 29 წლის გიგლა ბერბიჭაშვილმა 70 წლის ილია ჭავჭავაძეს ესროლა, მას ღრმად სწამდა, რომ თავად იყო პროგრესული გულწრფელი ახალგაზრდა, ხოლო ილია ჭავჭავაძე ჩამორჩენილი არა კეთილსინდისიერი მოხუცი. ბერბიჭაშვილს და მის თანამოაზრე ახალგაზრდებს ეს რწმენა ბოლშევიკურმა იდეოლოგიამ ჩაუნერგა. მსგავსი მეთოდებით მუშაობს ფსევდოლიბერალური იდეოლოგიაც, რომელმაც კოლექტიური ნაცმოძრაობის პირდაპირ თუ ირიბად მიმდევარ ახალგაზრდებს დააჯერა, რომ სწორედ ისინი არიან გულწრფელობისა და პროგრესულობის მაგალითი ამ ქვეყანაში. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ არა ჩემი ნაცნობი გულწრფელი ახალგაზრდების მოთხოვნების მიხედვით, არამედ 29 აპრილს ქართული ოცნების აქციაზე მოსული 200.000 ახალგაზრდა საშუალო ასაკისა და ასაკოვანი ადამიანის კარნახით. ჩვენ ვიმოქმედებთ ქართული ამომრჩევლის 60%-ზე მეტის დაკვეთით, რომელიც NGO-ების გამჭვირვალობას და შესაბამისად საქართველოს მშვიდობიან მომავალს მყარად და გააზრებულად უჭერს მხარს. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას კი, რომელიც არასწორ გზას ადგას, გულწრფელად ვთხოვ საკუთარ წარსულ ნაბიჯებს კრიტიკულად შეხედონ, რომ სამომავლოდ მსგავსი შეცდომები აღარ დაუშვან. ასეც და ისეც გპირდებით, რომ ქართული სახელმწიფო იზრუნებს ყველა გულწრფელ ახალგაზრდაზე, მათ შორის ისეთებზეც, რომლებიც დღეს შეცდომაში არიან შეყვანილი და ვერ აცნობიერებენ, თუ რამხელა უბედურება აცილა მათ ქართული საზოგადოების უმრავლესობამ და მის მიერ არჩეულმა ხელისუფლებამ თავიდან. ყველა გულწრფელ ახალგაზრდას ვთხოვ, კარგად გაიაზრონ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვიაროთ ღირსებით ევროპისკენ, რადგან ევროკავშირში შესვლა მხოლოდ ღირსებით არის შესაძლებელი. 2030 წლისთვის საქართველოს სწორედ ღირსებით გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, როგორც დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო.